მილიციელი ხშირად მოდის უსტვალზე ჩვენთან. დაიშალეთო, გვეუბნება. ხელს იღებს კეპთან. ის კი არ იცის, რომ მოკვდებით ერთ დღეს მშვენიერს და ვეღარასდროს ვეღარ გნახავს ლაღიძის წყლებთან. სვი აზარფეში ტყურძნის სისხლი შვიდ დღეს კვირაში. სურდა მოხვედრა სასამოთხო კაცთა სიაში, მაგრამ ჰე, ღმერთო, სამართალი სად არის შენი? სამოთხის ნაცვლად რად ვიღვიძებ მილიციაში? თუ განვიცადეთ გამოცდებზე მწველი წამები, თუ გამოვედით გამოცდიდან განაწამები და თუ სწავლაში დავიღამებთ ახალგაზრდობას, მაშინ რა გააქვეყნეთ ფასი ჩვენი მამების? მეუბნებიან, ვინც ლოთია, გმობის ღირსია. ჩხუბი და შფოთი კაცის არასაკადრისი. ღვინო ნასვამზე აყალ მაყალს თუ არავტეხავთ, მაშინ ეს ღვინო, მეგობრებო, რის მაქნისია? მე რომ დიპლომი მქონებოდა დედა მინება, მამა დამპირდა მყუდრო ოჯახს, არ დაცილებას. მაშ მითხარ ღმერთო, კომისია რომ მანაწილებს, სად გაგონილა დედის ერთას განაწილება? ისე აწავა, მიწას კვალი არ დავაჩი, ჯერ უნდა ღვინო დაძმარებას გადავარჩი. მე ქვეყნად მოსვლა არვისათვის არ მითხოვია და სანამ წავა, მამა ჩემმა უნდა მარჩინოს. საყვედურობენ თითქოს არ მაქვს დინჯი გონი, რომ გული ჩემი წრფელ სიყვარულს არ ემონება. მე მისთვის ვიცვლი ყოველ კვირა შეყვარებულებს, რადგან ჭირივით მე ზიზღება ერთგვაროვნი. 20 წლის კაცმა ყველა მარკის ღვინო ვიგებ. მაგლა ცხოვრების მარიფაც რომ ცუდად მიგებენ, ზემელზე ვდგავარ დღე და ღამე რუსთველის ძეგლთან და ღმერთო, მაინც უგნურები ძეგლს არ მიდებენ. მეუბნებიან, რა გაცვია ტანზე, რა არის? მე კი სამოსის ტელნის გარდა არ მწამ სხვა გვარი. როცა მოუკვდები, გამიკეთეთ ბუტილკა კუბო, ხოლო გარშემო კაუჩუკი შემომაკარით. ჩემზე ამბობენ, იარაღი დააქვსო თანა, ანაშას წევსო, ხული გნობსო, ცუდია განა. კაცი რომ ასე წვრილმანებზე შეგედაბრება, მოდი ღმერთო და ნუ გაუყრი ჯიგარში დანას. დარდიან ბულზეები და ჩემმა ვოლგა მიყიდა. დამისხით ღვინო, სადღეგრძელოს ვიტყვირი ხით. გავიტან ვინმე ეს, არ მომჭამონ ფეხები ძირში ერთ წელიწადში გამომაგდებს მამა ციხიდან. ხუთი წელია წიგნი თვალით არ მინახე. ახია მასზე წიგნი დროზე ვინც არ დახია. გუშინ ვიყავი კუკიაზე საყმარბაზე, იქ ქურდი კოლა პროფესორის გვერდით მახე. მიცნობდეთ მე ვარ ნოდარ დუმბაძე. ხო ეს ისე უბრალოდ